გამომდინარე, მაგრამ ეს შეგიძლიათ მოხსნათ და დაუყენოთ აი ესეთი რაღაცა. ანუ ესე უკვე რამხელა ხელიც გინდა ქონდეთ, იქნება მოსახერხებელი. ახლა მე ფეხზე ავდგები და ამას მხარზე გადავიკიდებ და განახვევთ როგორი კომპაქტური რაღაცა. ნუ დამეთანხმებით რა, ქურთუკში შეიძლება ამისი ადვილად შენახვა. კიდე ერთი სასიხარულო ამბავი, ამისი ტარების უფლების გაფორმება შეგიძლიათ. ეხლა ტარების უფლება იმას არ ნიშნავს, რომ აი ესე შუა ქუჩაში ესე იაროთ, მაგრამ ტანზე რო გქონდეთ და მჭიდი ქონდეთ მოხსნილი და საბუთი ქონდეთ რომ გაფორმებული, ამისი გადატანა შეგიძლიათ. ანუ აი ესეთი პატარა კომპაქტური იარაღია, შეგიძლია უცებ მოიმარჯოთ, ამასაც უცებ გაუკეთებ და შეგიძლიათ სროლა განახორციელოთ. ანუ ესეთი სიძლიერის ვაზნებზე და ესეთი გაბარიტების მქონე იარაღი პირდაპირ გეტყვით რომ იშვიათობაა.